საზოგადოებამ ხარდაჭერა არ მოაკლოს ოჯახებს. Акцент გვიდა დავეხმაროთ კიდევ ერთ სიცოცხლეს და ხოლმე შემოგვიერთეთ. თქვენი შემოწირულობით წვილები გაიგებთ, წვილს გაიგებთ ახალი სიცოცხლის დაბადებაში. Დღეს იმართება სიცოცხლის მარში, ყველას გილოცავთ ამ დღეს, გისურვებდი რომ საქართველოს ბრავალ ქალაქში გამართული იყოს და მთლიანად მოიცვას ეს დაფარვი ზონა მარშმა. იგი ემსახურება ძირითადად აბორტის პრევენციას. ჩვენ პარლამენტში გვაქვს შეტანილი ჩვენი მოთხოვნები, რომელიც სამ ნაწილად არის დაყოფილი. Პირველი არის, რომ სელექციური აბორტის წინააღმდეგ გამოვდივართ, არ გვინდა რომ გოგონების ხარჯზე იბადებოდეს სხვასქესის წარმომადგენლები ვაჟები ამ შემთხვევაში. უნება თვითონ აბალანსებს ქალის და ვაჟის შობადობას და გვინდა რომ აქ უნების პრინციპი დაცული იყოს და გვინდა რომ 24 კვირამდე, სანამ საქართველოში ნებადართული აბორტის გაკეთება, სქესის გამხელა იყოს აკრძალული საერთოდ. Და თუ 22 კვირის შემდეგ მოხდება სქესის გამხელა, სელექციური აბორტი საერთოდ აღარ ჩატარდება. ჩვენთან არის ძალიან დიდი ვაკუუმი, ინფორმაცია ძალიან მცირე აქვს, დაბალი არის სექსუალური ემოციონალური დონე ესეთი და თუ მეტი ინფორმაცია ექნებათ, უფრო სწორი დაგეგმა იქნება ოჯახის და მიექცევა ყურადღება ოჯახის ბუნებრივ დაგეგმას და შობადობა და პასუხისმგებლობა, საშვილოსნო პასუხისმგებლობა იქნება. Ნინე ჯორჯიადა ვინ არის? მოხარული ვარ ამ დღეს სიცოცხლის მარში რომ გავატარო. სიცოცხლე ყოველთვის დაფასებული უნდა იყოს ჩვენგან და ყველაფერი უნდა გავაკეთო რომ სიცოცხლის ყოველთვის გამარჯვებული იყოს. ეს წელს მესამე იმართება ჩვენ ამით მოხმიანებით ფუნდამენტურ ფასეულობას, რომელიც არის ადამიანის სიცოცხლის დაცვა, განსაკუთრებული დაცვა, განგანაწილის არის პირველი უფლება, რომელიც უნდა იყოს ჩვენთვის დაცული არსების, ეს არის დედის მსგავსი სიცოცხლის არსების მისი უფლება, რომ დაიბადოს და ამაში სწორედ მოხმიანებით აი ამ ძირფას ფასეულობას, რასაც სიცოცხლე ქვია, შემდგომში უკვე მისი გაგრძელება, რასაც უკვე ცხოვრება და ცხოვრების დაცვა. აი მარში როგორც ასეთი გამოხმაურება არის, სწორედ იმ დიდი ესეთი მანიფესტაცია, რომელიც მანახოვიდან უკვე ხორციელდება ამერიკაში, დასავლეთში, ზოგადად ამერიკაში, ევროპაში და წელს უკვე საქართველოში მესამე წარდება.